მინი ფეხბურთი, თემა, რომელიც უფრო და უფრო პოპულარული და საინტერესო ხდება დროთა განმავლობაში. დღეს ვისაუბრებთ საქართველოს მინი ფეხბურთის ეროვნულ ნაკრებზე, რომელიც რამდენი რაღაც პერიოდია უკვე საკმაოდ გვანებიურებს დიდ ტურნირებზე თამაშით და ჩვენი ნაკრები ახლა უკვე ევროპის ჩემპიონატისთვის ემზადება, რომელიც სულ რამდენიმე დღეში სლოვაკეთში დაიწყება. მზადების პროცესზე ზოგადად მინი ფეხბურთის ამ შინაარსზე, რასაც საქართველოს ნაკრები თამაშობს და სამომავლო გეგმებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად მინი ფეხბურთის საქართველოს მინი ფეხბურთის ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი ბესო არველაძეა. ჩვენთან ერთად მოგესალმებით. დილამშვიდობისა, მადლობა მობრძანებისთვის, იმიტომ რომ მზადების პროცესში ესე მოგწყვიტეთ საქმეს და ცოტა ხანი გამოყავით დრო და ჩვენთან ერთად ხართ დილის გადაცემაში. მადლობა ამისთვის. დავიწყოთ საუბარი, იმიტომ რომ მოდი სანამ ამ ტურნირზე, ევროპის ჩემპიონატზე და ზოგადად ჩვენ ნაკრებზე ვისაუბრებდეთ, მინი ფეხბურთის კი ვახსენე მისალმების დროს რომ ჩვენ ბავშვობაში რაღაცა მინი ფეხბურთი ისეთი იყო რა, ეზოში ვითამაშებდით და მინი ფეხბურთს ვარქმევდით ამ ყველაფერს. თუმცა ამას უკვე ოფიციალური სახე მიეცა და რას ნიშნავს დღეს თანამედროვე მინი ფეხბურთი. და მე უკვე დავიწყოთ საქართველოს ნაკრებზე საუბარი. გამარჯობათ, მოგესალმებით დილამშვიდობის. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მადლობა მინდა მოგახსენოთ სტუდიაში მოწვევისთვის. რა არის მინი ფეხბურთი? მინი ფეხბურთი არის ის სპორტი, რომელიც თელი, როგორც ახსენეთ, თელი ჩვენი ბავშვობა ყველა ვიზრდებოდით ამ მინი ფეხბურთს. ეხლა უბრალოდ მიეცა ოფიციალური სახე, ტარდება მსოფლიო ჩემპიონატები, ტარდება ევროპის ჩემპიონატები. საკმაოდ საინტერესო ტურნირია, პოპულარული ტურნირი გახდა მთელ მსოფლიოში. მაგალითისთვის მარტო ის იკმარა, რომ ყაზახეთში არის 3000 ოფიციალურად რეგისტრირებული გუნდი. აი ძალიან პოპულარული გახდა დღეს მთელი ბავშვებიდან დაწყებული, ძირითადად მაგ სპორტზე იზრდებიან და პროფესიონალურად გახადეს ეს სპორტი. ხო, ცოტა ისე ენაზე ვთქვა, აი ქუჩის ფეხბურთის ამბავი, ვინც ქუჩის ფეხბურთის უბანში თამაშობდა, მე უკვე ოფიციალური სახე მისცა, დღეს ან ფუტზალია, ან მასტერლიგა, ან მინი ფეხბურთია დღეს საქართველოში შესაძლებლობა რომ ამ მიმართულებით განავითაროს თავისი ნიჭი და საფეხბურთო ცოტა. კი, დიახ, აი საქართველოში ძალიან პოპულარული არის ეს მინი ფეხბურთი. ეხლა წელს ოფიციალურად პირველი ჩემპიონატი არის ათგუნდიანი, რაც საფუძველი ჩაეყარა, რაც ძალიან მახარებს. ასოციაციამ დაიწყო მინი ფეხბურთი, რომელიც არის 5 წინ. ეს ფორმატი არის ესე 5 წინ 1 კარში არის მასტერლიგა, სადაც 6 წინ 1 კარში არის და ასევე არის ფუტზალი, სადაც 4 წინ 1 კარში არის მეკარია. აბსოლუტურად განსხვავდება, რა თქმა უნდა, ეს სამივე ერთმანეთისგან, ჯერ ერთი მასტერლიგას, რა თქმა უნდა, წააგავს, იმიტომ რომ იქ 6 წინ 1 კარშია, დიდი ბურთითაა, ხელოვნური არის, ზუსტად იგივე არის. აქ როგორც 5 წინ 1 კარში არის, მაგრამ ეს ერთი კაცი, რა თქმა უნდა, ტაქტიკას ცulis აბსოლუტურად შინაარს თამაშობს. აბსოლუტურად სხვადასხვა ტაქტიკა არის. შესაბამისად, მსოფლიო ჩემპიონატი, ევროპის ჩემპიონატი, ეს მინი ფეხბურთი, რომელსაც ჩვენ ვიძახით, არის 5 წინ 1 კარში. ახლა ევროპის ჩემპიონატი და მსოფლიო ჩემპიონატიც მასე იმართება. ყოველ შემთხვევაში ამ სფეროში ეს მინი ფეხბურთი, რასაც ქვია. და ჩვენც ახლა მივდივართ იმ ტურნირზე, სადაც ვიღებთ მონაწილეობა მსოფლიოზე და ევროპაზე. ერთხელ მიგვიღია მონაწილეობა, 5 წინ 1 კარში არის. და აი როგორც ახსენე, ტაქტიკურად აბსოლუტურად სხვანაირადაა, სხვანაირი დალაგება უნდა, სხვანაირი თამაში უნდა, განსხვავებული სპორტი. კი ბატონო. საქართველოს ნაკრები და შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ როგორც ახსენე, გვანებიურებთ იმით, რომ დიდ ტურნირებზე თამაში უკვე დაიწყო ჩვენმა ნაკრებმა, იყავით მსოფლიოზე, იყავით ევროპაზე, ახლა ისევ ევროპის ჩემპიონატია, ერთ კვირაში არც კი იწყება და მზადების აქტიური პერიოდიც დაიწყო. შეიძლება ითქვას, მოდი ამ ტურნირზე ვთქვათ, იმიტომ რომ ფორმაზეც ვისაუბროთ ამ ტურნირის და საქართველოს ნაკრების ადგილზე დღეს ევროპულ მინი ფეხბურთის ასოციაციაში. ეს რა არის, მეორე კალათიდან ამოვედით, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ თვათ ესე არ გაგვიმართლა, იმიტომ რომ ყოველთვის რატოღაც ემთხვევა, რომ რთული ჯგუფი ხდება, ეხლაც ინგლისი საკმაოდ ძალიან ძლიერი გუნდია, რუმინეთი, რომელიც არის მოქმედი მსოფლიო ჩემპიონი და ესპანეთის ნაკრები ყავს. ანუ საკმაოდ ძლიერი ჯგუფი არის, თუმცა ჩვენც არა ვართ ხელწამოსაკრავი გუნდი, ყველა ეტაპზე ჯგუფიდან ვართ გასული, ევროპაზე ჯგუფიდან გავდივართ, მსოფლიოზე ჯგუფიდან გავდივართ, მე ორივეჯერ მასპინძელი შეხვდა და გამოგვაგდო მასპინძელმა ერთხელ პენლებში, სამწუხარო მარცხი მსოფლიოზე თუ ნახეთ თუ გახსოვთ, ასევე ევროპაზეც რაც იყო ისეთი, რომელიც იქა ძოლით ერთი წავაგეთ და მასპინძელ სლოვაკეთთან მაშინაც და გამოვარდით. ეხლა ძალიან რთული ჯგუფია და ვიმედოვნებ, რომ ჯგუფიდან გავალთ. თვითონ რაც შეეხება მოსამზადებელს,
მოსამზადებელი ეტაპი აი ესე უკვე გადავედით ყოველდღიურზე, აქამდე კვირაში ერთხელ, კვირაში ორჯერ ქონდა ვარჯიშები, ნელ-ნელა რომ გუნდებში არიან ბიჭები, თავის გუნდებში ვარჯიშობენ და ნელ-ნელა უკვე ინტენსიურზე გადავედით. და გეგმილი გვაქვს 6 ვარჯიში დაგვრჩა წასვლამდე. ამ 6 ვარჯიშს ვფიქრობ, რომ ნაყოფიერად ჩავატარებთ. იქაც ძალიან კარგ დროს ჩავდივართ, 25-26 გვექნება ვარჯიში, საბოლოო წერტილს დავსვათ და შემდეგ 27-ში პირველი თამაში გვაქვს. 24-ში ვიმგზავრებით. პირველი თამაში გვაქვს ინგლისთან. საკმაოდ რთული თამაში იქნება და ძალიან გადამწყვეტი იქნება ჩვენთვის, ფინალი ვით იქნება ჩვენთვისაც და ინგლისთვისაც ეს თამაში. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ ბიჭები გუნდებში არიანო და ძალიან კარგი როცა აი ესეთ ნაკრებებში, აი ფუტზალის ნაკრები, მინიფეხბურთის ნაკრები, მასტერ ლიგის ნაკრები თითქოს რაღაცა მოთამაშეები ერთი ორგანიზმია შეიძლება ითქვას რა, იმიტომ რომ რაღაცა ფუტზალიდანაც შეიძლება მაგალითად წამოვიდეს მოთამაშე, რომელიც დაეხმარება ნაკრებს მასტერ ლიგაში პირობითად და ეს პროცესი როგორ ხდება, ეგ რო აუხსნათ, იმიტომ რომ ბევრჯერ მინახავს მე თუნდაც თქვენ Facebook მინიფეხბურთის ასოციაციის, საქართველოს მინიფეხბურთის ასოციაციის Facebook გვერდზე ბევრი კომენტარი მინახავს, სადაც კითხვა დაუსვამთ, რომ აი რა განსხვავებაა, ეს ხო ფუტზალში თამაშობს, ეს ხო ეს ყოველდღიურ ფეხბურთელს, აი ეს განსხვავებები და ეს რაღაცა იმ სპორტის სახეობიდან ამ სპორტის სახეობაში ეს რო აუხსნათ, იმიტომ რომ ცოტა კითხვის ნიშნებს იწვევს ერთი და იგივე სახის დანახვა აქაც და იქაც მაგალითად რა და ესო გავმიჯნოთ, იმიტომ რომ გავაქარწყლოთ მოკლედ ყველანაირი ეს. განსხვავებები რა თქმა უნდა ძალიან დიდია ფუტზალსა და მინიფეხბურთს შორის, წეგანაც ვახსენე, აბსოლუტურად ჯერ ერთი სხვა ფორმატია, მე სხვა ბურთია. არის პარკეტზეა თამაში ფუტზალი, ძალიან ისეთი ინტენსიური სპორტია. ასევე მინიფეხბურთსა და ფუტზალს შორის არის კიდე ის სხვაობა, უამრავი სხვაობები, ერთი რომ თვითონ ფორმატი 5 წინ 1 კარში, 4 წინ 1 კარში, დამატებით იქ არის პატარა ბურთია, ნაკლებად ხტონაობს. მასშტაბები მოდნის? მასშტაბები არის 20-40 არის ფუტზალის, ეს არის 24-45-ზე. ანუ ცოტა უფრო დიდია, ხო, იმიტომ რომ 5 არის წინ. პლუს არის დიდი ბურთით, არის ხელოვნური, უფრო დიდ ფეხბურთს არის მიმსგავსებული მინი ფეხბურთი და ფუტზალი კი, ვიზუალურადაც თვითონ სათამაშოებითიც უფრო დიდ ფეხბურთსაა მიმსგავსებული. ფუტზალი უფრო სპეციფიური სპორტია, საკმაოდ რთული, ძალიან სწორი ფეხბურთი უნდა იცოდეს, რომ ითამაშო და პლუს რა არის ცით, ჩვენ გვიადვილდება მაგალითად უფრო ფუტზალიდან წაყვანა ამ ფეხბურთელების, იმიტომ რომ ახლა კი დაიწყო უშუალოდ 5 წინ 1 კარში და სამომავლოდ გეგმავთ, რომ ძირითადად მარტო ამ ჩემპიონატიდან წავიყვანოთ. თუმცა ეს ჩემპიონატი შეზღუდული არაა და ნებისმიერ საათ მაგ ჩემპიონატში თამაშის უფლება. იმიტომ გვინდა ფუტზალიდან უფრო წაყვანა, რომ უფრო აი ვფიქრობთ, რომ მე თვითონ აქტიურად ვარ ფუტზალში ჩართული და უფრო დახვეწილ ჩვენი დახვეწილ ფეხბურთს თამაშობს, უფრო დაცვაზე ორიენტირებულს, აი ტაქტიკურად გამართულს შეიძლება ითქვას. დიახ, ტაქტიკურად უფრო გამართულს თამაშობს. იმიტომ რომ ძირითადად არის 1-1-ზე თამაში და აი ყველაფერი ისე არ აქვს, ყველანაირად გამართულები არიან მინი ფეხბურთისთვის, მზად არიან იმისთვის, რომ წავიყვანოთ. ვინც ნაკრებში ვერ ხვდება ეროვნულში, ვცდილობთ, რომ მე დანარჩენებიდან აქ მინი ფეხბურთში წავიყვანოთ, მოხდეს ამ ეროვნულ ნაკრებში. ჩვენი და ფუტზალში ჩვენ ვიცით როგორი პროგრესი აქვს საქართველოს ნაკრებს, ამაზეც არაერთხელ გვისაუბრია და მოგვიწევს კიდეც ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ფუტზალის თემა, რომელიც და ავტოასეთიანი ხა წლებია თქვენიც მათ შორის ერთი ბირთვი ხართ ფუტზალის ნაკრები და ამაზე აუცილებლად ვისაუბრეთ. დაუბრუნდეთ მინი ფეხბურთს და განვლილი ტურნირები მოახსენეთ ჩვენ მსოფლიო და ევროპა და დაგვიგროვდა ისტორიული გამარჯვებები, ხო, მექსიკის ნაკრებთან მათ შორის, როცა საქართველოს დაამარცხა მექსიკა, რომელიც მოქმედი მსოფლიო ჩემპიონი იყო, ხო? აი როგორ ხდება კონკრეტულად აი თამაშისთვის მზადებას საზღულისხმობ? იცით, აი ფსიქოლოგიურად მომზადება ფეხბურთელებისა, როცა იცი რომ მსოფლიო ჩემპიონატია შენ წინ და პრინციპში ის გამოცდილება შეიძლება არ კონდეს, რაც ჭირდება იქ თამაშს. აი როგორ ხდება ეს ამბავი, რომ მიხვიდეთ და ის ზუსტად მიზანში მოვარტყათ მოკლედ რა. ვიცოდეთ, ინფორმაცია გქონდა, 6 წელი რო არ ქონდა წაგებული. 6 წელი რო 6 წელი არ ქონდა წაგებული, დიახ.
და მოსამზადებელი პირველივე თამაში იყო მექსიკასთან და პირდაპირ მაგ თამაშზე დავგეგმეთ მოსამზადებელი იყო მაგ თამაშზე ქონდა რამოდენიმე თამაში ну რა თქმა უნდა ცოტა ძველი თამაშები მექსიკაზე იმხელა ინფორმაცია არ ქონდა მაგრამ რაც აი ფინალები იყო ყველა ამოღებული ქონდა მიახლოებით ვიცოდით ტაქტიკურად როგორ თამაშობდა და მაგ თამაშთან მიმართებაში ავაგეთ ჩვენი ტაქტიკური სქემები ვცდილობდით უფრო კონჩეტებებზე ვცდილობდით ზონების შეზღუდვას, მოკლედ ეს შიდა თემა იყო და ისე მოხდა რომ მოვიგეთ 2-1 რაც იმ დროისთვის სენსაციური იყო მსოფლიო ჩემპიონატზე პირველივე თამაში მექსიკის დამარცხება. ძალიან ისეთი თამაში იყო, კარგი თამაში იყო, ვინც ნაყამაყურებელმა ძალიან კარგი თამაში გამოვიდა მაშინ. კი ბატონო. სად არის დღეს საქართველოს ნაკრების ადგილი? გულისხმობ რა დონეზეა დღეს ჩვენი ეროვნული ნაკრები, იმიტომ რომ ხო არ არის ადვილი ეს უცბად რაღაცა ჩამოყალიბდეს, ითამაშო და თან წარმატებით ითამაშო რა. გასაგებია რომ თასი შეიძლება და მედალი შეიძლება ვერ ჩამოიკიდო, მაგრამ საფუძველს რო შექმნი იმისა რომ დღეს თუ არა რამდენიმე წელიწადში ამის თქმის შესაძლებლობა გქონდეს რომ კი ჩვენ ვართ ღირსი რომ იქ სადაც ვართ იქ ვიყოთ, სად ვართ რეალურად რა, იმიტომ რომ რატო კითხულობ ხა ამას თქვენ ახსენეთ ყაზახეთი სადაც 300-ზე მეტი არა 3000 ოფიციალური ხო 3000 ოფიციალური გუნდია აი ესეთ კონკურენციაში ძალიან რთულია როცა შეხვიდე და თუნდაც იქ მექსიკა მსოფლიო ჩემპიონი დარწმუნებული იქაც საკმაოდ დიდი გუნდებია იქ ინგლისია ესპანეთი რუმინეთი მსოფლიო ჩემპიონები ეს უბრალოდ ვერ გახდება აი ამ კონკურენციაში შესვლა რამდენად რთულია ესეთი ახალი ნაკრებისთვის აი ეგ მაინტერესებს რა ძალიან რთულია ხო თქვენთვისაც ძალიან რთულია და ფეხბურთელებისთვისაც ძალიან რთულია რა თქმა უნდა ძალიან რთულია მაქსიმალურად როგორც ბიჭები შრომობენ ისევე სტაფი ყველა ჩვენ მაგისტვის ვემზადებით ჩემპიონატისთვის მაგრამ იცით რა არის დღესდღეობით თუ არ ვწდები მე-11 ვართ ევროპაში რეიტინგში ანუ საკმაოდ მაღალი რეიტინგი არის აი ამ მდგომარეობისთვის მე-11 ვართ რეიტინგში ეხლაც რომ მიყვას ახალი ფორმაციის გუნდი არის აქედან ძალიან ბევრია დებიუტანტი აი პრაქტიკულად 90% დებიუტანტები მიყვავს 1-2 ფეხბურთელია ვინც ევროპაზე ბოლოს ევროპაზეა ნამყოფი დანარჩენი ახალი გუნდია მაგრამ ძალიან ძლიერი ბიჭები არიან ძალიან კარგად თამაშობენ და შეიძლება ითქვას რომ სისხლში გვაქვს ამ მინი ფეხბურთის თამაში კი ნამდვილად შეუძლიათ ქართველებს მინი ფეხბურთის თამაში და გამოზდით ამითი არის რომ აღწევთ და იცით რა არის ძალიან აი ჟილკიანი ბიჭები არიან ყველაფერს დებიან გარდა იმისა რომ ტაქტიკურად და ტაქტიკურად შრომობთ მაგის გარდა თვითონ ძალიან შრომელები არიან, ნიჭიერები არიან, ინდივიდუალისტები არიან და მაგითი აი ეს რეიტინგი გვიჭირავს მე რამდენი წელია მე 6 წელიწადია 12 ტეულს ქვემოთ არ ჩამოსულათ თავიდან რომ დავიწყეთ ქვედაინიდან ავედით და ეხლა სუ პროგრესია არის დიახ ეხლაც მეორე კალათიდან ამოვედით უბრალოდ ცუდი ჯგუფი შეხვდათ რომ ისე მეორე კალათიდან ამოვედით რუმინეთი იყო პირველ კალათში. რუმინეთი იყო პირველ კალათში, კი. ის სხვა შორის მსგავს ჩემპიონატებში, მსგავს სპორტის სახეობებში ის გრანდები, რომლებიც მაგალითად დიდ ფეხბურთში ხა ესპანეთია, ინგლისია კი ისედაც ძლიერები არიან, თუმცა მინი ფეხბურთი, ფუტზალი, რავი, მასტერლიგა უფრო და უფრო ყაზახეთის დონის, აი უფრო ესეთ განგარიგასწევი ძალები თითქოს რუმინეთი, ყაზახეთი, მეორე ეშელონის ნაკრებები უფრო თამაშობენ, ხო? ეს დაკვირვება რატომაც რაღაცა იგივე გამოდის. ვიცი ვერ გეტყვი ხა. ის როგორც აი რაგბიში, მაგალითად ხა 7 კაცა რაგბიში შეიძლება ესპანეთმა ისე ითამაშოს რომ მოუგოს მაგალითად ნაკრებს ხო, ნებისმიერ საშუალო გუნდებიდან, მაგრამ ფუტზალიც ახსენებ და ფუტზალში ესპანეთი, პორტუგალია არა, ნუ ეგ გასაგებია კი ბატონო. ეხლა დაანჩენ კი ეგრე არა, მაგრამ იცით რა არის ახლა ისინი საფუძვლიანად როცა ეკიდებიან, მე ძალიან რთულია მაგათთან რესურსი უფრო მეტი აქვს შესაბამისად. რა თქმა უნდა. რა იქნება ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს პროგრამა მინიმუმი და მაქსიმუმი? რთულია ამის დასახვა, გასაგებია, მაგრამ აი რას ჩათulis წარმატებად და რას ნაკლებად წარმატებად. წარმატებობას არ ვახსენებ. ნაკლებად წარმატებად და წარმატებად. სურვილი როგორც ნებისმიერ ქართველს, რა თქმა უნდა, ჩემპიონობა არის, რა თქმა უნდა, სურვილი, მაგრამ პროგრამა მინიმუმი არის ჯგუფიდან გასვლა, იმიტომ რომ თავში ვახსენე ძალიან რთული ჯგუფია, მე რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ და ძალიან დიდი სურვილი მაქვს და დარწმუნებული ვარ იმის რომ ჯგუფიდან გავალთ.
მიუხედავად იმისა, რა სირთულეები გველის და როგორი რთული ჯგუფიცა და მე უკვე თვითონ ნებისმიერი თამაში ფინალია მომდევნო ჯგუფი და რო გადეხარ კი ინგლისით ვიწყებთ, მე ვაგრძელებთ. მე არის ესპანეთი და ბოლოს არის რუმინეთი მსოფლიო ჩემპიონი, ხო, ანუ პირველი მეორე კალათა რო ვიყავით, ეს გადანაწილდა კალენდარი ესეთი ბატონო. და სამომავლო გეგმები, გარდა იმისა, რომ ევროპა სამომავლო რა იგეგმება სპორტის სამსახეობაში. თქვენ ახსენეთ 10 გუნდიანი ჩემპიონატია და კიდევ უფრო გაფართოება და კიდევ უფრო რაღაცა მეტად ჩართულობა ამ საქმეში, აი რა იგეგმება თუ გაქვთ ამაზე ინფორმაცია, იმიტომ რომ არასანაკლებო თემაზე, ზოგადად მინი ფეხბურთის თემაზე, იმიტომ რომ ზარდია და პროგრესირებს, ფაქტია. უშუალოდ მეც ვარ ჩართული ამაში და აი უყურებ, რომ ეს პირველი ჩემპიონატი რაც დავიწყეთ, ვიდეო უყურებ ხოლმე, ხშირად ვაკვირდები ძალიან სერიოზული თამაშებების, ძალიან კარგი გუნდები შეგროვდა. არც ველოდით, რომ პირველივე ჩემპიონატი ესეთი ძლიერი იქნებოდა, მომავალში გაფართოება არის დაგეგმილი. არის მეორე მესამე ლიგის დამატებას ვფიქრობთ და ერთადერთი რაც ყველაზე ძალიან მე მომწონს, ცდილობენ რომ დაფინანსებული გუნდები შემოვიდეს, რომელსაც ექნება ვარჯიშები სპეციფიური, თავი წვრთნელებს აიყვანენ, სპეციფიური ვარჯიშები ექნება და არა ის რომ ვიღაცა გუნდი გააკეთა და რაღაც ხუთის დონე ხო და მოვიდა ითამაშა, არა, ეგრე არ იქნება. იქნება რა თქმა უნდა ფედერაციის დახმარებით ლიცენზირებული მწვრთნელები იქნებიან. სამომავლოდ ესე ვგეგმავთ, იქნებიან ლიცენზირებული მწვრთნელები და აბსოლუტურად პროფესიონალური სახე მიეცება ამ ყველაფერს. ჩვენიერი წარმატებებს გისურვებთ, ბუნებრივია, როგორც ევროპის ჩემპიონატზე, ისე სამომავლოდ აი ამ რაზეც ახლა საუბარს ვასრულებთ ამ მიმართულებითაც, იმიტომ რომ რთულია კონკურენციაში შესვლა იმ ქვეყნებთან, რომლებსაც უკვე აწყობილი სისტემა აქვს და ჩვენ ეხლა ვიწყებთ ამის აწყობას, თუმცა ამის მიუხედავად საქართველოს ნაკრები მე-11 რეიტინგში რაღაცას თქვა კიდათ. არაფერი. მე-11 რეიტინგში ევროპის ჩემპიონატზე მსოფლიოზე შეიძლება ითქვას, რომ სტაბილურად თამაშობს და სტაბილურად კარგად თამაშობს. წარმატებები თქვენ, წარმატებები საქართველოს ნაკრებს, ფუტზალი ვახსენეთ, მასტერ ლიგა ვახსენეთ, მასტერ ლიგაც ეხა იწყებს ევროპის ჩემპიონატს. წარმატებები მინდა უსურო დამოუწდებ. კი ბატონო. მასტერ ლიგის ნაკრებიც 20-ში, 22-ში, 21-ში იწყება ევროპის ჩემპიონატი და ძალიან კარგი ნაკრები ყავს სხვათა შორის და მინდა წარმატებები უსურო. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, თქვენს წარმატებებს გისურვებთ. ბესო არველაძე საქართველოს მინი ფეხბურთის ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი იყო ჩვენი სტუმარი.